ძალიან გამიხარდა დღევანდელს რომ ღვთისმშობლის დაბადების დღეზე ყველა მართად მოინდომეთ და მოხვედით ამ დღეს. ამნიშნულოვანია. გუშინ ვისაუბრე დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე, ოდნავ შევეხე გუშინდელ დღეს და აი ჩვენ ქრისტიანებს წარმოიდგინეთ ჩვენი ქრისტიანების დედის დაბადების დღეა. ყველა ქრისტიანს აქვს დღეს საკუთარი დედის ულამაზესი დედის დაბადების დღე, ღვთისმშობლის დაბადების დღე არის. ამის მიხედვით და ამის გააზრება ქრისტიანს ალბათ ყველაფერია. როცა ქრისტიანი ამას გაიაზრებს და ამას მიხვდები და აი დღევანდელ სახარებაში იყო აღწერილი, როდესაც მაცხოვრის ქადაგება მოისმინა ერთმა დედაკაცმა, რომ ხედავდა მის კუნებას, ეს სიტყვას ეუბნება, რომ ნეტარია ის მუცელი, რომელმან შენ გიტვირთა და ძუძუნი, რომელთა შენ სწოვდიო. ეს სიტყვას ეუბნება და მაცხოვარი საოცარ ამას ეუბნება. მაცხოვარი კი არ იწყებს დედის ხებას. მაცხოვარი იწყებს, რომ ნეტარია ის ადამიანი, ვინც ისმინოს შემი, სიღემის სიტყვა ისმინოს და დაიმარხოს იგი და აღასრულოს შემი სიტყვა. ანუ ნეტარი იქნება, ანუ ღვთისმშობლის დაბადებას მაშინ აქვს აზრი და მაშინ აქვს ღვთისმშობლის აზრის მნიშვნელოვანი დაბადება, როცა ადამიანს ღვთის სიტყვა ესმის, მას დაიმარხავს საკუთარ გულში და ამ სიტყვას მერე აღასრულებს. მაშინ ექნება ამ სიტყვას დიდი ძალა. ღვთისმშობელი რატოა ესეთი წმინდა ჩვენთვის, რატოა ესე დიდებული ღვთისმშობელი? იმიტომ რომ ღვთისმშობელი სიყრმიდგან ღვთის სიტყვას ინახავდა. ის ღვთის სიტყვის ამხსრულებელი იყო, ის ღვთის მცნების შემსრულებელი იყო. ის იყო მორჩილი, ის იყო თამდაბალი, ის იყო წმინდა, ის იყო სუფთა. მას ის არასოდეს ზედმეტს არაფერს არ ლაპარაკობდა. ზედმეტად სიტყვას არ იტყოდა, ანუ ის სიტყვა ზედმეტად არ დახარჯავდა. ის ღვთისერთგული იყო, ამიტომაც არის რომ ღვთისმშობელი ქერუბიმებზე, სერაბიმებზე ამაზე აღმატებულია, უდიდესია. ამიტომ შეძლო ღვთისმშობელს რომ დაეტია ეს დაუტევნელი. და ჩვენს ქრისტიანებს პირდაპირ ვალდებულება გვაქვს, მოვალეობა გვაქვს. ჩვენი წესია აღსასრულებელი რომ ჩვენს თუ გვინდა რომ წარმოდით მე გუშინ გესაუბრებოდით, ჩვენც როცა წმინდა ზიარებას ვიღებთ და როცა მივიახლებით ამ საშინელ საიდუმლოს, ამ უდიდეს საიდუმლოს, ხო? ჩვენი სხეულიც ტვირთულობს ქრისტეს. ჩვენი სხეულიც ქრისტეს ტვირთულობს, ანუ ქრისტე შემოდის შენ სხეულში. წარმოიდგინე აი რამხელა რამე არის. ქრისტე შენმა სხეულმა უნდა დაიტიოს. და შენ ეს სხეული როგორ შეიძლება ეს გაწმენდილი არ კონდეს ეს სხეული გასუფთავებული ქრისტე უნდა მოვიდეს შენ და სტუმრად. ქრისტე უნდა ესტუმრო შენ სხეულს. შენ რო კარგი სტუმარი მოგდიოდეს, ახლა ისეთი სტუმარი ძალიან აი ესეთი აი შენ რო ძალიან გიყვარს. ხო დაალაგებს ას, ხო გაამზადებ ამ სახს, თორე ესეთი სტუმარი მოგდის. ყველაფერს დაალაგებ, დაასუფთავებ, გააწყრიალებ, წახვალ უცებ, ტრაპეზს გაუმზადებ, რაღაცა მას უმასპინძლო, მას დახვდე, ღირსეულად დახვდე ეს ღირსეულ სტუმარს. და წარმოიდგინე შენთან დღეს ახლა წმინდა ზიარებას რომ მიიღებ, ქრისტე უნდა მოვიდეს, შენ სხეულში ქრისტე უნდა შემოვიდეს. და ესე მარტივად შეგვიძლია მიხვიდე და ეზია, რომ თუ შენ ამ საკუთარ სხეულს, საკუთარ სულს ამისთვის არ ამზადებ წმინდა ზიარების მისაღებად. უმნიშვნელოვანესია ქრისტიანისთვის ამ ყველაფრის გააზრება. როცა ქრისტიანი ამ ყველაფრის გააზრებას იწყებს და მას ესმის უკვე ეს ყველაფერი, ის უკვე მე ღვთისკენ ძალიან სწრაფად მიდის. ერთია რომ ადამიანს რაღაცები გესმის და ინფორმაცია გაქვს რაღაც დაკავშირებთან. მეორეა, როცა ადამიანი ამას შეიმეცნებ, ანუ შემეცნებული გაქვს ყველაფერი. როცა ადამიანი შემეცნებული გაქვს ეს ყველაფერი, მე მის განხორციელებას იწყებ. ინფორმაციულად შეიძლება ძალიან ბევრი რამე იცოდე. ინფორმაციულად იცოდე რომ ეს ცოდვა, ეს აშინელება, ეს ცოდვა ადამიანს მოკლავს, ეს ცოდვა დაგაზიანებს. ეს ინფორმაციულად შეიძლება იცოდე, მაგრამ თუ ადამიანი ცოდვის სიმყრალეს და მის ამ სიკვდილს მიხვდება რომ ცოდვაში სიკვდილია, ის ამ ცოდვას ვეღარ გაეკარება. გამორიცხულია რომ იმ ცოდვას გაეკაროს, იმიტომ რომ თუ ადამიანმა იგრძნო ცოდვის სიმყრალე და ადამიანმა იგრძნო ცოდვისგან სიკვდილი, რომ ის ამ ცოდვით მოკვდება, განადგურდება და მის სული მოისპობა. ის ამას ვერ გაბედავს, ვერ შეეხება ამ ცოდვას, იმიტომ რომ მოკვდება ყველა იმ ცოდვასთან შეხებისთანავე მოკვდება თუ მას გაცნობიერებული აქვს ეს და გათავისებული აქვს რა არის ცოდვასთან შეხება.